ახალი წელი მოდის ბატონო დავით და წავიდეთ და ღირსეულად შეხვდეთ. უღირსად შეხვედრა არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ღირსეულად შეხვდეთ, წავიდეთ. ჩვენ არა ვართ ეხლა ტყეში, თოვლი მოგვივიდა ესეთი. დავანებეთ დაიწყე. თოვლი არ დიდი თოვლი არ არის, მაგრამ ჰა, ნუ მესვი ეგეთ რაღაცებს. ხო და ქოხში მივიდეთ, ცეცხლი გვინთია. გამზადებული ყველაფერი და გავაკეთოთ სვანური კუბდარი. აი ესე ჩავიდეთ. გზას არ ხედავ? რა ჩავარდი სა? სად მივარ ჩავარდა სული არ ჩავკორბე ესე. ხო და აქეთ გამოდი რა. რო გაკონტრ აი ესეთი ცეცხლოვანი ისე გვაქვს. ბატონ დავით, ცივია მაგრა და აი ერთ რამეს გეტყვით რა. რა ძალიან მაგარია შორიდანო მშობლიური ქოხი და ცეცხლი და ის რო გამოდის რა ქვია. შუქი. სითბო. მოდი აქ, მოდი. ხშირად თოვლი ისეა გაყინული, რომ აი ჭრაჭეჭრუჩი გაუდის, კი არც ადნება. და ერთ რამეს გეტყვით რა. რა იყო, რა იყო, რა არის? გავაკეთოთ კუბდარი ეხლა და კაი ღვინო გვაქვს, კუბდარი გვაქვს, ბატონო დავით. ხო და ახალი წელი მიულოცოთ. გამომწერით. ჩვენ გამომწერით და კაი ხალხს. წამოდი, მე მიხარ. აუ, შიგით როგორ თბილა იცი? აბა. ა? აა გავიყინეთ, ა? მე გავიყინე მაგრა. მოდი ეხლა გავიხატოთ ეს. აჰა. ბატონო დავით, იქი დაჯექი რა ცოტა რა. მე ხელთათმანებით ხო სადღაც, აი ჭიმიში ვიპოვნე. ჩაიდან შემოადგე. კუბდარი გავაკეთე, ა? ჩაიდან.